ვაიმე ვეცმენი ამ დროს. გამარჯობა მეგობრებო, როგორ ხართ? რა შვებით, ხო ხართ მაგრად? დაგიბრუნდეთ ახალი ვიდეოთი ფუტბოლით. და ბევრი სიახლით. აპ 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 ფორმაცია შემეცვალა მე მგონი ფორმაცია. აპ. Welcome to the match. This is a crucial win game for both teams. რაც შეეხება დიდი ხანი ვიდეოს ვიდეო არ გადამიღია. Kick off. მოიცა. დიდი ხანია ვიდეო არ გადამიღია. ეგ იმიტომ რომ იყო რაღაც პრობლემები, რაც ვერ გამოვასწორეთ. დიდი ხნის განმავლობაში. დიდი ხნის განმავლობაში რა, ამ პერიოდის განმავლობაში რა. და მოგახსენებთ მაგ პრობლემებს, რაც შემექნა მე პირადად და მოიცა, Fails to keep the ball. მიეცი დაარტყი ხო, ეგრე ხო. რაც შეეხება მაგ პრობლემებს, იყო ტელეფონის პრობლემა სისტემა გადაიწვა შინ მთლიანად და გაითიშა ტელეფონი, მაგ დროს ერთ ვერაფერი დავწერე შეტყობინება, რომ რაღაც დროის განმავლობაში ვიდეოები აღარ დაიდებოდა. ანუ სისტემა მთლიანად თვლინა გადაიწვა და ბოლო ბოლო. თავიდან ბატარეის პრობლემა მეგონა, მაგრამ ბატარეა გამოუცვალე, ერთი დღე გაქაჩა, ერთი დღე ბოლომდაც ვერ გაქაჩა. და იმ ბატარეასაც დედა უყიდა, რასაც ქვია. ბოდიში, ძიფათი გაადგა იმ ბატარეასაც, გადამტარი რო ქონდა Sending it deep. ხო და შემდეგ ეხლა ჯაშიც რო ვიყავი, რო ვარ, ტელეფონი ჩამასერებმა აუცილებლად სჭირდებაო, ეს უკავშირი უნდა იყო და რაღაცეები დამიწყოს და მაგის გამო მიმიჭერს ახლა ალბათ მეყიდა ტელეფონი და მაგის გამო ვიყიდე ადრე რომ მქონდა 10-12, ეხლა მეთქი ბარემ თუ ვყიდვა ვიყიდი, კაი ტელეფონი მინდა, კაი ტელეფონს მეთქი და S21 Ultra მომდო და მეყიდა. რადგან უცებ უნდა მეყიდე რაღაცა, ორვე ძმე ეგრე უცებ ვერ იპოვე. ხაშურში რა თქმა უნდა, სამ მაღაზიაში ვიპოვე და სამ მაღაზიაში არ ქონდა. S25 და S26 გამიჩნდეს და ეგენი ძალიან ძირებოდა და არ მინდოდა ვერ გავუქაჩავდი. აპ შენი. ხო და ამის გამო მეთქი დროებით იაფი ვიყიდე მეთქი ამე და 10-17 ვიყიდე. სამში გადაქვს 10-17 რა თქმა უნდა, მე სამშუბლის კაცი ვარ. ვერ ვეღარ აკეთებ სამშუბლს. Knocks it towards to the front. და მერე გამოცვლ ბოჭული S21 Ultra მინდა რა. Knocks it towards to the front. მაგის გამო ბევრი ანუ იმ ჩემ ტელეფონში რაც მქონდა ინფორმაციები ყველაფერი წამეხალა. ფოტოები დატოვებული რაღაც ჩემი, მაგრამ ასევე ის თამაშები რაც ვთამაშობდი და გუნდები ხოლმე, ეგ თამაშები წაიშალა. მომიწია ხელახლა განმოწე რაღაცები, მაგრამ ვერ შევძლი იმ ყველაფრის აღდგენა, იმ გავლილი მე კამპანიების აღდგენა, რაც გავიარე ჩემთან ერთად და იქიდან გამეგრძელებინა. ამიტომაც Steal and Play Show-ში Horror Imperiis კამპანიით რო ვთამაშობდით და ნახეთ, მეგონი ნახევარსოფლიო ქონდა დაპყრობილი. წაიშალა ეგ კამპანია და ვეღარ შევძლევთ მაგის გაგრძელებას. თუ Steal and Play Show მოგინდებათ, დამიწერეთ კომენტარებში და არაა პრობლემა, სხვა კამპანიას გადავიღებ. Horror Imperiis აღარ მგონია, მაგრამ სხვა კამპანიას გადავიღებ. შეიძლება სხვანაირად დავიწყო თამაში. So the final whistle is blown. We're going into the half-time break. ბევრი მაგალითი შემიძლია მოვიყვანო, და მაგალითი რა, ბევრი რამე შემიძლია გავარკვიოთ. თუ მოგეცადეთ Steal and Play Show ისე ჩემ არხზე, არაა პრობლემა, გადავიღებთ. თუ რამე სხვა თამაში მოგინდებათ, ეგეც დამიწერეთ და გადავიღებთ, როგორც შევძლებ და მოვახერხებ ხოლმე. ჯარიმა ეგვეჭველი. Yellow card. ყაზახებო. A challenge. The referee has got a decision to make. გრაფიკიდან გამომდინარე, მარტო შაბათ-კვირას მეცლება ხოლმე და შაბათ-კვირას შემოგთავაზებთ ვიდეოებს და აიღო, შენ ვიცოდი რომ აიღო, უნდა. The goalkeeper has done exceptionally well. ვიცოდი. Fails to keep the ball. ქოჩორა, უდი ქოჩორა, ოპ. Going for goal. არა, ქოჩორა დამიღალატა იმედები. აქაც წამეშალა ტოკიოს ისო ქონდა კლუბი შექმნილი და. წამეშალა ეგ კამპანია. და ევროპა არსებენ მით დროს წამეშალა ბიზანტიის კამპანია და ყველა კამპანია რაც კი მქონდა ნათამაშები და დახურული და რეკორდი დამყარებული. აბსოლუტურად ყველაფერი, მაგრამ რავი, ჩეკირებით არაფერი დაბრუნდება უკან და რაც არის არის დავუყოთ. ყველაფერი შეიქმნება ხელთავიდან დაიწერება ახალი ისტორიები. ეხლა მან მე არაფერი ჩამირტყია კაცო. მოდი, სხვათა შორის ეს 3 თამაში ვიგებ ამასობაში. Score is now 3-0. ხო, ასევე მეგობრებო რა, გამოიწერეთ, დაალაიქეთ ვიდეო. ჩემ დიდი მოტივაცია არის ყველაფერი. და გამოიწერეთ არხი, რომ არხის ქონდეს განვითარების საშუალება და უკვე პენალტი. პენალტი, მიდი პენალტი, პენალტი. საჯარიმოში არ ყოფილია თქო, რა, ბაზარი არა მაინც ჩემ თოლი. კაი, ეს უკვე გოლია რა, მანდ ვერ მიწვდება შანსი არ არის. ხო. მიქაუტაძე პენალტი გაკვარცხლე მიყენია პენალტს. Again. ავტოზე მიქაუტაძე საყენია, განსუყრონი კვარაცხელია. ბაზარი არა, ოპ. ოპა. წავიდა მიქაუტაძემ ხეთს იქ ყავს მარტინაშვილი, მიქაუტაძე, მარტინაშვილი, ოპ. კვარაცხელია, მიქაუტაძე, დარტყმა. Pushing it forward. ოპ, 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 კვარაცხელია, ეგ არის, კაია. Knocks it towards to the front. Oh, they lose possession now. Losing possession. ოთარ კიტეიშვილი წავიდა უკან. Knocks it towards to the front. მიქაუთაშვილი, კიტეიშვილი, კვარაცხელია, კიტეიშვილი, მიქაუტაძე, დარტყმა, გოლ! რა თქმა უნდა, მიქაუტაძე ხო ჩვენი მხეცია. It's a substitution. 4-0 თუ 5-0, 5-0 რა თქმა უნდა. და ჯერ წინ კიდე 10 წამ, 10 წუთი გვაქვს. Carrying the ball forward. ოპ, ჰეროინა, ოპ, ოპ, აი რა გამახსენდა უფს. Fails to keep the ძველი ball. დროის არის სიმღერა. მიდი, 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 მიდი კიდე. კიდე, კაი რა კიდე. დამთავრდა 5-0. კაია, კაია. კაი, რეკლამას ამოვჭრი. შემდეგი არის ესპანეთი. ესპანეთზე ბევრად სუსტები ვართ, მაგრამ როგორ ვითამაშებთ ვნახოთ. კვარაცხელია, კიტეიშვილი, შემცვლელები მყავს თავისუფლად მაგათთვის, ხო კი. დაჟე კვირიტაია მყოლია. იშვილიც არის მარცხენა, ანუ კვარაცხელია შემცვლელი მყავს ორი. წიდაშვილი და ლობჟანიძე. საბა. გუგეშვილი. რა წვრილად არის ივენ სახელები? ლორია სად არის? აა, ლოლია. ლოლია რო აწერია. ლოლია. ლოლია. რო იმეები შემცვლელებიც ყავს, ხო? კი. კაცო, მცველების შემცვლელებიც ყავს. კაი გუნდი ყავს რა. აა, simulate match არ გამოვიყენებ, იმიტომ რომ წავაგებთ. აქ უნდა ვითამაშო კარგად, ზუსტად, კოხტად. აი, წავიდა მიქაუტაძე, ეგრევე წავიდა მიქაუტაძე, მიქაუტაძე მხეცი მყავს, მიქაუტაძე მხეცია. Chance in the box. Fails to keep the ball. მიქაუტაძე, რა კაი ქუსლი გატანილი იქნებოდა ეგ რო გასულიყო. Losing. possession. აა რა დებილი ვარ. კაი, ჩემია მაინც ეს. იმიტომ ჰაერში ვერ შანსი არა ბურთი მომიხსნან. აჰა, ოქეი. Fails to keep the ball. ბურთი დავკარგეთ, მაგრამ ვინ შევინარჩუნეთ მე მაინც წავახოთ. Seeking out a passing lane. That's a perfect goal! მექვაბიშვილი, რა თქმა უნდა. კაი იყო მექვაბიშვილი. Complete. Promising მე-16 signs წუთზე გოლი გაიტანა მექვაბიშვილმა. მიქაუტაძე, უკან. Knocks it towards to the front. მიდი, Pushing it forward. Fails to keep the ball. მიდი, კიტეიშვილი, არა, კიტო, რაღაც ძალიან წასული ხარ ამ ბოლო დროს ხელი და შენ. Good play, one on one. Nice block. აუ, რა გავაკეთე, ძმა? Fails to keep the გავატარე კაცს. ball. Fails to keep the ball. კაი, კვარაცხელია ნახსატყოფილი ამოსული. ცუდათა ხარ მან. ოპ, ოპ, კარგად გავძვერი, კარგად გავძვერი. It's in. Plenty of power on არა. that. The shot was outrageous. Losing possession. ქოჩორаш, ქოჩორა მიდი. Pushing it forward. ქაუტაძე. ოპ, Square pass. ოპ, ოპ, ოპ. Strikes it in the box. მიდი, გოლი It's the moment. Yes, it is. 2-0. რთულია ამათ ამ თამაშში, უფრო There goes the ball. 38 წუთი გავიდა და უკვე ორი გოლი მაქვს გატანილი. ოპ. Fails to keep the ball. ეხლა რაც ნუ Might be able to get in behind the defence. რთულია მეთქი. Losing possession. Golden opportunity. აუ ეს სულელობა გავაკეთე, უნდა დამერტყა და პასი გავაკეთე შემთხვევით. Fails to ბიჭო, keep რა the ball. გინდა შენ რა? მიდი, ოპ. Heavy shot. Fails to keep the ball. Quickly released. It's in. Plenty of power on that. რომელი იყავთ? რომელი იყო? რა ნომერია დამანახე? Launching it long. And that the მე first half comes to an end. მოდის მე ვნახო. მექვაბიშვილი კიდე. ენერგია აქვთ, გავუშვით. Simulate match. The second half begins. Shot. კიტეიშვილი, კაია. Personal tally. დუბლი შეგესრულა კიტეიშვილმა უკვე. Again. Carrying the ball forward. Good play, one on one. Losing possession. Quickly released. მიქაუტაძე მიიღო, მიქაუტაძე კვარაცხელია ჩაუყო, კვარაცხელია მიდის, არტყავს გოლ! კვარაცხელია! Crowd would have gone crazy. კვარაცხელია გოლ! Finish that is. კვარა არის კვარა, თუ გოლი არ შესვა. Two-thirds through, players showing signs of fatigue. მგონი 1-0 დავუმთავროთ კიდეც. Pinpoint pass. Knocks it towards to the front. Well-timed tackle. Nice block. Put pressure on the player and the ball's ასე gone უნდა out. გასულიყავი. So we'll restart with that throw-in. Pushing it forward. Fails to keep the ball. ეგ ძალიან მოდივიდა. to steal the ball. რაღაც ხელია მეთქი შენ მინახა. Knocks it towards to the front. Pushing it forward. That's a goal kick. კიდე იშვილი რა ჯანდაბა. Good start to the game, but that's a ვა, ლამინ იამალი Sending it deep. აუ, ლემანის გამოკვირა მეთქი. Fails to keep the ball. Carrying the ball forward. Delicately played. An opportunity. წაით რა ხუთწყვანი დამემართა. They've decided that now is the time for him to go to the bench. So we'll restart with that throw-in. Pushing it forward. გოლ, ვინ არის მიქაუტაძე, რა თქმა უნდა. ნახე პასები როგორ გავიკვალეს კვალ, ოპ, ოპ, ოპ და გაფან. Substitution it is. არჩიო რაღაცა Might be able to get in behind the defence. Referee has blown the whistle. იმენა ხაზს არ გადმოვაცე, ჩემ ტერიტორიაზეა, ჩემ მხარეს არ გადმოვიყვანე ხალხი რა. ესე იგი, მექვაბიშვილმა, რა თქმა უნდა, კიდე იშვა დუბლი შეასრულა და კვარაცხელიამ ერთი, მიქაუტაძემ ერთი. 5-0. აჰა. კარგია, კარგია. წავიდა მეორე სან მარინო. ეს ნახე რა 54 3 8-ზე. Welcome to the იმაზე გავუშვი რა simulation-ზე და ვიდეო ამომიგდო მაგას უნდა მიყურებინა და მაგაზე უნდა დავასტუპე. 3-0 მოგო simulation-ზე. კი ბატონო, ვიცოდი მოუგებდა. ესეც გავუშვი simulation-ზე? შოტლანდია არის მეორე ადგილზე. ხუთი თამაშიდან სამი აქვს მოგებული. ორი წაგებული. ესპანეთს ოთხი თამაშიდან ორი აქვს მოგებული, ერთი წაგებული, ერთი ფრე. სან მარინოსთან აქვს ესე იგი ფრე. ესპანეთს. ბიჩო, ესპანეთი რა ეგ. სან მარინოს მოგვოჭვნენ. ერთი ქულა აქვს საწყლას სან მარინოს. კაი, მოდი გავურისკოთ და ამასაც იმაზე გავუშვათ. ხო რა, მოდი იმაზე გავუშვებ ამაზეც. სიმულეიშენზე დაგიბრუნდებით. რატომღაც არ მომცა გამოყენების უფლება. კაი, არა უშავს. აა Beautiful footwork. Square pass. Pass back. Losing possession. It's in! Plenty of power on that. მიქაუტაძე, აბა ნახოთ როგორი გოლი გამოვიდა. კიდეშმა დაარტყა მოუგერიეს და როგორ მიიღო მკერდზე რა და ბურთი. There goes the ball. ლამაზმანი გოლები იცის ხოლმე რა მიქაუტაძე. Looking for options. რად გახდა? ვიღაცა Keeping possession nicely. შოტლანდიელი, ოპ, წავიდა, წავიდა, წავიდა. And they slot it home. მიქაუტაძე, ესეც ნახოთ, აბა. Unstoppable today. წავიდა, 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 მოატყუა, მიედა კოპა, გატარა. Again. Losing possession. ოპა, წავიდა, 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 წავიდა. Quarter of the half gone. Both teams showing positive intent. It's It's in! მიქაუტაძე! სამი გოლი. დუბლი არ მეყვარხა მეო. There goes the ball. უყართხი ჩემამდე გოლი გამიტანა, ეს რომ დამერტყა პასი ვერ გამიკეთებინა, მაგრამ Fails to keep the ball. სამი გოლი გავატანიოთ მეთქი რა. მიქაუტაძეს, ოპ. Losing possession. ეგ არ მომეწონია, ეგ არ მომეწონა. რანაირად ახერხო ხომ ეგრე. Carrying the ball forward. ეგა გამაცდნენ A very timely interception. რატო იცი ხომ ეგრე პასს რო ვაკეთებ ჩაჭრას მაგ პასს. Looking for options. The score is now 3-0. Taking a chance there. რა თქმა უნდა, მიქაუტაძე 4-0 და ოთხივე მიქაუტაძემ შეუსვა. ეს კაი იყო. აი ესე რო გამოვზღურ მევასება რა. საჯამოში შევდივართ, პასებზე გავდივართ. იბნევიან და მე ცარიელ ადგილებს მიტოვებენ და მერე გოლი გაგვექს რა. Knocks it towards to the front. Fails to keep the ball. Knocks it towards to the front. Pushing it forward. Heavy shot. გოლ! კიტეიშვილი, გოლ! ნახოთ აბა. ეგრევე საჯამოში შევიდა მარტო. აი ეხლა მთავარი ბურთი წავარჩით. Fails to keep the ball. Well-timed tackle. კაი, კაი, ესე ვერ ჩაბურთო. ოპა, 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 მაგას. Beautifully. Good ball movement and a decent position here. Fails to keep the ball. Poor decision making. Keeping possession nicely. Losing possession. Fails to keep the ball. Well, that's the end of the first პირველ ტაიმი და ხუთი გოლი. მოიტანეთ გათიშო ჩემ ეზოს რა, რამდენი რეკლამებმა ტვინი გაბურღა. The two teams have swapped sides and we are now ready for the second half. აი, ინტერნეტი გაზიარებული სხვებისთვის და ამ შემდეგ გავთიშო. Pushing it forward. კვარაცხელია. Pass back. Fails to keep the ball. მიდი, მიდი. ოპა, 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 ოპა. Penalties given. This is a foul. ჩვენია ძმა, ჩვენია. აბა რა გეგონა საჯარიმოში რომ მირტყავთ ეხლა და გოლ მიქაუტაძე, გოლ. კიდევ ექვსი გოლი გაიტანა. Again. რავი. Losing possession. ეს ტაქტიკაა ძალიან მაგარი თუ არ ვიცი. Pass backwards, a bit passive. განახეთ მე რა ტაქტიკა მაქვს არჩეული. ანუ ძალიან Two-thirds of the match complete. რა. Fascinating tactical battle. თუ შემიძლია Good ball movement and a decent position here. ჩავართო უკეთესი, ნახავ მერე კიდე. ან აქ წერა მაქვს როგორც ასე კონკრეტული და რაღაცა მაგის გამო ასე მარტივად რო გამოქვს გოლები, ან რა ვიცი. მაგრამ ეგრე მარტივად არ გამოქვს. აი Great ball. ძლიერებს რო ხვდები ხოლმე, შენი ძალიან ძლიერები რო არიან, მანამდ გურებენ ხოლმე და ესენი ვერა. Brilliant brace, lifting the whole team's spirits. ტიპებს დარტყმა არ აქვთ ჩემ კარებში განხორციელებული. ხვდებით? დარტყმა არ აქვთ ჩემ კარებში განხორციელებული. Possession. Well-timed tackle. A very timely interception. Pass back. Pushing it forward. Pushing it forward. Square pass. Glorious goal! მექვაბიშვილმა. მეორე გოლი გაიტანა ვიდეოს. Subs getting ready. შეხლები დაიწყეს იმას. აუ 8-0, რა ამბავია 8 გოლი. Losing possession. Carrying the ball forward. Knocks it towards to the front. დრო წავა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გოლი გავიდო. That's a real tussle for the ball there. Square pass. Square pass. What brilliant anticipation from the goalkeeper. Reads the play beautifully. Knocks it towards to the front. They've decided that now is the time for him to go to the bench. A very timely interception. No more time, the referee აბა ვნახოთ. And that will do. ეგ არ მაინტერესებს. 11 დარტყმა მქონდა მთლიანად განხორციელებული, მაედან ერთი 10 და 10 კარებისკენ წავიდა. 10-დან 8 გავიტანეთ, 2 მოიგერიეს. 69-31-ზე ბურთის ფლობა და პასების რაოდენობა 125 გავაკეთეთ და მაედან წარმატებული იყო 102, ის 23 ჩაფლავდა. იმადვა 17 და მაედან 11 ჰქონდათ წარმატებული, რას მეუბნები. ეს არის სრული დომინაცია. ნახე. 0-0 სან მარინოსთან ესპანეთო რა გჭირს? სან მარინო ჩემზე ძალიან სუსტია და შენ ჩემზე შედარებით ძლიერი ხარ. აი ეხლა ეგეთი სხვაობა 8-0 რომ მოვიგე არავის არ აქვს. ერთ-ერთი ხორვატია მოუგო მალტას 3-1, დანარჩენი რავი 2-0 მოუგო ბოსნიამ ალბანეთს. ეს 32 გოლი მაქვს მთლიანობაში 6 თამაში გატანილი, რას მეუბნები? რა ვიცი, მაგრამ მოდი ამ Important match. Let's look forward to a great დაგიბრუნდით სიმულეიშნზე 2-0 მოიგეს ბიჭებმა. პირველი სამი ადგილი გავა, ასე იგი რა მე ესპანეთი და შოტლანდია. გავა მსოფლიოზე. თუ ეს ხო მსოფლიოა? ევროპა ევროპა. კაი, შემდეგ მსოფლიოზე გავიდით. შემდეგ ვიდეო მსოფლიოზე. იქაც საქართველო იქნები, რა თქმა უნდა. Fans seem like they are really looking forward to the game. დიდად არგენტინით გავა, ან რამოდენიმე სხვა ქვეყანას ავიღებს ის ტურს. And this is the start of ევროპაში There's the whistle. ან კორეა, ან იაპონია, რო მეთქი აზია. Pushing it forward. ვიცი, სულ შემიძლია ბაზარი არ არის. Keeping possession. Nice block. ოპ, ოპ, არ გაპატიებ. არ გაპატიებო. Losing possession. Well-timed tackle. Fails to keep the ball. Losing possession. მიქაუტაძე წავიდა, მიქაუტაძე წავიდა. Threaded through. ოპა, რა გავაჩალიჩე, ეხლა ნახეთ რა. წინ გავაგდე ზაკაზად, რომ მიქაუტაძე მისულიყო. წინ რაღაც იმან დაიჭირა, მაგრამ ფეხებში ააცალა მართალია. ის ვეღარ გავთვალე, რო იქნებოდა, მაგრამ Quarter of the half gone. Both teams showing positive intent. ხარისხი, მაგრამ მაინც სულ ყოფილა რომ მოვიდა რა. რა თქმა უნდა განხორციელდა. Losing possession. That's great defending. They're stopping that attack. Seeking out a passing lane. Pushing it forward. Losing possession. Fails to keep the ball. Losing possession. Threaded through. A very timely interception. აუ ძალიან ტვინს ბურღა უკვე. The score is now 1-0. Fails to keep the ball. კაი რა რა დროს მოგივლინდა ბურთს ჩაცმულა. არა ვარტყმა დრო ბურთი რო ამაცალ და ხელი გავატირე დარტყმა ღმერთო ხა. აი რა კიდე კაი არის კეთილბარათი არ არის. Knocks it towards to the front. რას დავედებ სხვას? Carrying the ball forward. Denied by the keeper. პასის მაგივრად რას დავაჭირე? რა მჭირს? ეხლა მომინდა რაღაც გენიოსობები. Well-timed tackle. გენიოსობები და Knocks it towards to the front. Square pass. კიდე ერთი გოლი მინდა, მიდი. Fails to keep the ball. Nice clean through. It's the moment. Yes, it კაკაბაძე. is. ხო, კაკაბაძე გაიტანა. Again. 2-0 და ეგ დამთავრდა. რა დამთავრდა ძმა? წინა გაუშვი. Beautiful through ball. An entertaining first half. Both teams were quite aggressive. So the second half is underway now. Fails to keep the ball. Keeping possession nicely. Pushing it forward. Pass back. Pass backwards, a bit passive. Square pass. Knocks it towards to the front. Square pass. Goal kick. Goal kick. რატოა goal kick-ი? Trying to find the target man. Nice through ball. Pushing it forward. კაკაბაძე წავიდა, მიდი კაკაბაძე. Pass back. Knocks it towards to the front. Losing possession. Pass backwards, a bit passive. ე, კაი რა, დატანილი ბურთი რატო ჩამოიტანე უკვე. Players showing signs of fatigue. ლამინ იამალ. Fails to keep the ball. იამალ ხელი არ აგისცეს იამალ, ხელი არ აგისცეს მეთქი. Might be able to get in behind the defense. აუ. What an amazing save! პირველი დარტყმა განახორციელეს ჩემ კარში. Nice block. Well-timed tackle. Oh dear, looks like the shooter left shooting boots behind. Looking to keep possession. Knocks it towards to the front. Pass backwards, a bit passive. Knocks it towards to the front. The score is now 2-0. Square pass. Might be able to get in behind the defence. Pushing it forward. Losing possession. Fails to keep the ball. მიდით, მიდით ბიჭებო, ხელი არ შეგეშალოთ. მიდით, მიდით ბიჭებო. ხელი არ შეგეშალოთ. ე, ჯარიმა, ჯარიმა, ჯარიმა. აა, რა იციან ხოლმე რა. Fails to keep the ball. ჯარიმა იყო. Some minutes will be added after regular time. აი, ის აზრი არ აქვს, ვერ გავიტან. It's in! Plenty of გოლ კაი რა. Rattles the post. თუ არ ყავ წესიერი მაინც რა პედრი. Sending it deep. The referee კაი, says დამთავრდა that is all for 2-0. today. ეს უფრო რეალურ თამაშს გავდა, იმიტომ რომ გაჭირდა და წესიერ ანგარიში დასრულდა რა. კაი, ეხლა congratulations, you have successfully advanced 26 International Cup. Best of luck and my wish great success in your upcoming matches. ეგრევე საერთაშორისო მატჩზე გამისვა. კაი, კაი. ამას შემდეგ ვიდეოში ვითამაშებთ. International საერთაშორისო თასს. და თვითონ სხვადასხვა ქვეყნები ჯერია. კაი, აბა ნახვამდის შემდეგ ვიდეოში. Peace, მომავალ შეხვედრამდე..